I'm not going to be able to get a little bit of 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 a little I'm going to go to the house. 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 I'm going to go to the Robert Sick Narari Carald, oh, that car gear day. Nakatek is at a much from Ori, the manache. I always say, Sleeve, so got sick Namego provoked with that Angela Bivitim, Miss Plasma, who Carald is at a much of it is not a dress of Aurelia. As Albert Gagore Nakatramagaria. Oh, Dan, I got a gummy hard. She can't see you with this. Lizuna cannot see you with this. My grandma out to you with some Tawariero. Oh, Isara Mugui, I so car out this abomena. I wish I knew that. I'm a shipper. Ah, turn out sick. I'm Aha. Aha, Zanka, guess a joke, yeah, yes. Abara, Ramdeni Hani, always call this season, Zanga, me heart, or shirts, wallets. Does she get the show quite a mammy come about hamburger, yet two cheeseburger, it's a rari. Cheeseburger. About my garseni, the coachman. It's a root, normally. Number? What's your name? Cheeseburgeria. Number? Oh, ah, a hamburgeria. Shiny day? Turn it out of this company. Oui. Didi, yeah. Oh, this is super didi, never. How did you do? Oui. Chemistum. Chinese hamburgeria. I'm going to go to the house. How do you go to the house? Oh, I'm going to go to the house. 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 I'm Zan gami khardaro, ay esa tamasho amovida da ara ragat sisa visa. Ara musulare torit ali normalure. Ara, orit ali ara, magram kai tuebi ara tsuko is plasmasis ki ara. Kardonis isani amodis kholme da.
ფაქტიურად ვერაფერში ვერ ვიყენებ. საერთხელ აწყობდა სიო და ესეთები ბევრი აქვს. ასუნას უკვე მაგროვებული 1 ყუთი აქვს, 2 ყუთი აქვს და იმაში აგროვებს. აი ესეთი ტიპი სათამაშოა და მე სხვათაშორის კარგად თამაშობს ხოლმე. თამაშის დროს იყენებს ხოლმე. აა ნახე. ისიგნი ტრიალებს ხოლ. ტრიალებს უყურე. ანუ ეს მირბის ახლა. ანუ აი ამ კარტაში, ანუ აი ამისგან მირბისა და ისე. ეს ნახე რასაკეთებს უყურე. უკან უკან რო ვაკეთებ, ის ტრიალებს მარტო. ანუ ძალიან ესეთი ძალით არ უნდა. აი ისა. აი პატარა თითით მიეწექი. მომიტი. ანუ პატარა თითით კი არა, თითით პატარაზე მიაწექი მეთქე გუნდა მეთქვა. ხო, აქ თავისი ისა მოუვიდა. აქ რაღაცა ინსტრუქციები ხატია და რა შუაშია ვერ მეხვდი უკვე აწყობილი მას რა თქონდოდა ესენი. რაღაც რა ჩემმა თორე აი ეს. აი, აქ წერია როგორ უნდა იმას. ხო. იმდი დაანშვიდობთ. უკვე დამშვიდობა გინდა? ხა. აბა. ერთ დამშვიდობა უნდა, მეორეს არა. შენ თუ გინდა გაიქეცი ლიზა დარჩება. აი. ჩადე ყუთში ეგენი რო არ დაგეკარგო. საით ასუნას იქით უნდა ბებოს თარო ჭამოს და ლიზონა დარჩება აქეთ. ხოდე. ესე გაახვიე კემ. ხა, ხუდა ტოპს უდიეს. ისიც მარტო ოპერატორი და და გემრიელად მეირთმევ ხო? ჩაგედო მაგ ყუჩი ყუთირისთვის გინდა თუ ყუჩი არ ჩაალაგე გინდა? აი ტასონა ხა ჩააწყობს თავის ყუჩი უკან ყველაფერს. სალფეთქსაც ჩადებს. აა სათამაშოც წაიღე კი ბატონო. ეგ ჩემია. აი კიდე რა შემშულა. რა მნიშვნელობა აქვს ხო? და გადაინაცვლოს, მოდი ზედმეთ ქაღალდებს აკაცლი, თორე ძალიან არეულ მაგიდასთან ზიხარ. Looks like so. რა შეიძლება გემრიელია? ამღამით ყაი ახლა McDonald's-ის მირთმევა? კი, ანუ მე მირჩენია რომ წავიდე McDonald's-ში, მაგრამ ახლა ტასის მიტკიოდა მწილი, მაგრამ ტაბა მოძახეთ. და მე მგონი მოგვატყუა არასტრიოდა. კაი, შენი რაღაცები თქვი ჩაყარი ამ ყოჩი? ანუ ადრე მიყარდა ფანტა და ადრე მეც ფანტა მიყარდა სხვათა შორის. და ანუ ერთხელ მაგა ანუ რაღაცა ცუდად გახდი ხო და McDonald's-ი ანუ როცა ცუდად ხდები მაგრამ და შემდეგ გელოს უკვე გასგასულიო ცუდი იყო ხო და რო დავლია ის შემდეგ რა აი კორონა რო ქონა მაგ McDonald's და მაგის მე კოკა-კოლა მომწონს. აჰა. მე უკვე кай ხანია რაც კოკა-კოლა მომწონს. არა და ყოველთვის ბავშვობაში ფანტა მიყვარდა პირველ ადგილზე და ეხლა უკვე კოკა-კოლა მირჩევნია. ზოგადად ძალიან იშვიათად ცოხვრ, მე წელიწადში შეერთხელ ან ორჯერ დავლიო, მაგრამ თუ დავლო კოკა-კოლა. იმ დღეს მომინდა ძალიან კოკა-კოლა, აი ისე ძალიან მომინდა რომ. ახლა და ამ დიდი ბოთლი მოიტანა, ნუ არ ვიცი ხო მთლიანად დამდალიო თუ არა, მაგრამ უკვე ცოტა იყო და არა, მე ალბათ ერთი ჭიქა კარგად დავლიე რა. ორი ჭიქა მე მე დავლიე და ერთი. არა, ორი დედამიწა. ხო. ესე. ჰამბურგერი გემრიელია? ჰამბურგერს, ანუ არ ვიცი, ანუ ჰამბურგერს ტასო ჭამს ხოლმე გვიანა. მე კიდე ჰამბურგერს ჭამ ხოლმე კარტოფილს ფრისთან და ხო და ტასო მალე მითავდება ხოლმე. ცელოდებით. ანუ და ანუ აქ არის ახლა. და გივარდა. ესე თამაში, ანუ იმასთან შედარებით, ანუ რაც იმ წინა სათამაშოებთან შედარებით ეს მართლა სუპერია. გამიხარდა ძალიან მინდოდა რომ აი ესეთი ამფუმფულა სათამაშოები რომ ამოდიოდა ხოლმე ადრე. ტუ რო აწერია ხოლმე იმ ბრენდის. ანა ესეთი პლასმასის მერჩევნია. ალბათ რა ვიყავი უფრო მირჩევნოდა ორიტანით. ორიტანი. რა გირჩევნოდა? მირჩევნოდა უფრო აი რაღაცნაირი კოსმეტიკა და აი პლასმასის სათამაშოები ხო უფრო მირჩევნი, აი ფუმფულა სათამაშოები, რენტო. ფუმფულა სათამაშოები გვაქვს ალბათ 1-20 კილო. ანუ კი, მაგრამ ანუ
აურაზე ლაპარაკობ. რა მე ახალი ფუმფულა გინდა სათამაშო? ანუ ხო, ანუ ის მინისოში როგორც მინისოში როგორც იყიდება ეგეთი, ანუ ეგეთი მინისოში რა მეგა ქერჩეული რო ვიყიდოთ? აი, კი, ძალიან საყვარელები არის მინისოში. არა, ვიცი, მაგრამ რა მე კონკრეტული და ქერჩეული? ოკეი, კრემები არის მინისოში და იგი მინდა რა. მინისოში ხარისხენი კრემებია? დარწმუნებული ხა? აჰა. და რომელი სათამაშო გინდა მინისოში? მე ფუმფულა მინდა რა. ანუ არა ფუმფულა გავიგე, მაგრამ რომელიმე კონკრეტული ხوار ქავსკო შეჩეული თუ რო ნახავ რომელიც მაგაცნობა? ანუ რუჩი რომელიც მომეწონება ეგ, მაგრამ ანუ დათგილები რო აღარა გვაქვს საჩევი ნახო. მინდა რუბენის ფორმა ქონდეს რა, რო დალიშად გამოიყენო ხო? ანუ ესეთი დიდი მინდა და რუბენის ფორმა რო ქონდეს რა და ანუ არ ვიცი როგორ. აუ ეგეც ისე კიდე რაში გამოგადგება. სადმე რო წავალთ, აი ბათუმში რომ მივდივართ ხოლმე, ხო დიდი გზა დაიძინებთ ხოლმე და ბალიშად გამოგადგება. ეგ არა. ანუ აა თუ ის ვიყიდოთ ესეთი ჩვეულებრივი ბალიშები რო არის, სამგზავრო ბალიშები, ოვალური რაღაცნაირი ფორმის რო არის. აუ ხო, მაგრამ ანუ კისრის ბალიშები რო არის. ეგ ისის ბალიშებია, მაგრამ ანუ ეს მინისოში კი არა მაგ დანახე, ღრუბელზე რო გეუბნები. ღრუბელი ისე მაგრა TikTok-ში ნანახე ხო და ანუ აა ანუ სხვა სათამაშო გინდა იცი როგორიც ხო? ზუსტად ეგეთი არ მინდა რა, იმიტომ რომ ანუ იქ ხა ესეთი პატარა პარკში იყო რა და რო გაშვალეს, გაიზარდა ანუ რაღაც ჩინურ მაღაზიებში რო არის ხოლმე ეს პატარა და დიდი რო ჟრდება და ჩინური სათამაშები არ არის სასარგებლო. ანუ არის, მაგრამ ესეთ შეჭუჭმული იყო ერთ პარკში და როგორც ხო, მიუხვდი. გაიზარდა რა. გაიზარდა, გაფუბდა. ძალიან ცივი თვა ნელა, ბევრი არ მოწყობა ერთად. ო, ძალიან გემრიელია რა კოკა-კოლა. ხوار დაემშვიდობები ახლა ხახს. Yes. გადაწყვეტე? აი, წვალი მინდა. წვალი ეხლავე, აი დავემშვიდობებით ახლა ჩვენ ყველას, მეგობრებო. კი, შენია. ყველას გისურვებთ ბედნიერ და მშვიდობიან ღამეს. გოგოები ახლა უკვე იქით გააგრძელებენ გემრიელად ამ McDonald's-ის მირთმევას, თავისი ჰამბურგერის და თავისი ფრის და კოკა-კოლასაც დააყოლებენ. ტასუნას არ უნდა და კოკა-კოლა არა და კოკა-კოლისთვის გააგზავნა იდეაში მამამისი და ახლა რა წარმო უნდა, აღარ ვიცი. კარგი თაბა მეგობრებო, დროებით გემშვიდობებით მომავალ ვიდეომდე. დღეს ეს ვიდეო იყო უჩემოდ, მე არ ჩანვარ.